გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი Leader Sporti. ყველაფერი სპორტის შესახებ. Messi არის ნამდვილი ჯადოქარი. Ai, ho, ambobdi, ყოველთვის ხალხო, რომ Messi არის ჯადოქარი, თქო. Messi არის ჯადოქარი, ხო. Ambobdi და ვინც არ მიჯერებდით, აგერ ბატონო. 20-22 წელს მოიგო მსოფლიო ჩემპიონატი და ამ მოგებული მსოფლიო ჩემპიონატით 20-24 წელს გახდა FIFA-ს საუკეთესო ფეხბურთელი. Არ არის ჯადოქრობა? Არ არის გრძნეული ეს ბიჭი? Ara mitxalit ra. Kho, svatashoris chveni kwara gavida 10 adgilze. Ai am ambavshi. Uprostorat 19 adgilze gavida kwara. Aba Messi rashuashi iqo am dajildoebas. Mogesalvebit megobrebo. Kidev ertkhel gilotsavt 2024 qlis dadgomas. Ese igi imteni tavli. Ai ძველით ახალ წელს განსაკუთრებით რა. Იმდენი დავლია, იმდენი არაფერი არ მახსოვს, ბიჭო რა. Რა? ბატონო? რა ბიძან? Როგორი კლასიკო? El Rabodishi? El კლას. Ხო გითხარ, კაცო, არაფერი არ მახსოვს მეთქვის რა. Vin El კლასიკო. Sevilla Betis-ზე მეუნები. Ეგენი შეხვდნენ ძველი ახალ? ა აბა ვინა? Boca River Plate? Vin კლასიკოზე მე? Mad Barcelona Real. Ეგენი კიდე ხვდებიან ერთმანეთს? Vin ა ეს ხო ა იქ არაბეთში ა ხო რაღაცა ბუნდოვნათ მახსოვს ლევანდოვსკიმ რა გოლი შეაფერა? Კარგი ხო? ვუყურე. Და გეტყვით ჩემ ასს. ჩემი მოგზალებული აზრით, ამ წვრთნელმა უკვე ამოწურა თავისი თავი და უნდა წავიდეს. წადი რა, დაგვანებე თავი რა. Ანჩელოტიზე ვამბო. Შეგვეში ძმაო რა, აგერ ბრაზილია გეძახის. წადი ბრაზილიის ნაკრებში, არაბეთში წადი. გვაცალე რა, დავიბრუნოთ ჩვენ ძველი, ხო, დიდება. ბარსელონას ფანებო? Თქვენ არ ინერვიულოთ, დიდება ვახსენე და ხავი მთქვა ჩვენმა ერთ-ერთმა საამაყო ფეხბურთელმა, რომ ბარსაო დაიბრუნებს თავის დიდებასო. კი ბატონო, არ ვარ წინააღმდეგი, ისევე როგორც ბარსას სხვა ფანები, დაიბრუნოს დიდება ბარსა, მოგონთ ამას ახლა ნაპოლისთან ნუ მოინდომებთ. მაინდამაინც ყარას წინააღმდეგ ნუ გახსენდებათ ახლა ისტორია დიდება და ისა რა ქვია, ამბოხი. ხო? Ცოტა მოგვიანებით, კაცო, კადისთან გაგვთ თამაში, ჟირონასთან გაგვთ თამაში, რეალთან გაგვთ მეორე, როგორ მითხარით, ელრა, ხო, კლასიკო. ხო და იქ გაიხსენეთ, აცადეთ კვარას მეოთხედ ფინალში გასვლა. ლუქსემბურგის საფეხბურთო ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა, ლუკ ჰოლცმა, მარტის თამაშის შესახებ განაცხადა, რომ ჩვენ შევძლებთ შეუძლებელი შესაძლებლად ვაქციოთ. Ჩვენ შევძლებთ შეუძლებელი შესაძლებლად ვაქციოთ. Არ ვიცი ახლა რა გიპასუხო ლუკ ამაზე. რაღაცნაირი ფრაზაა, იცი? აი საპარსი საშუალების რეკლამის სლოგანს გავს. ხო, ხა უცებ ეს მომაფიქრდა. ამიტომ რეკლამის სლოგანითვე შევეცდები რომ გიპასუხო. Ასეთ სიტუაციებში რთულია მიხვდე სად თავდება რეალობა და სად იწყება ოცნება. ისე შეუძლებლად რომ მიგაჩნიათ ჩვენთან მოგება, ეს უკვე დასაფასებელია, ბრავო. გადავიდეთ სპორტის სხვა სახეობებზე. წყალბურთში ჩვენი ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობს.
ეს უკვე დიდი მიღწევა, თუმცა ნუ კენჭის ხრაში არ გაგვიმართლა რა, საბერძნეთი, უნგრეთი, იტალია შეგხვდა ჯგუფში, საფეხბურთო ენაზე რო ვთქვათ, მოხვდით ბრაზილია, არგენტინა, საფრანგეთთან ერთად. კი ბატონო, დაუმარცხდით ამ გრანდებთან, დაუმარცხდით, ღირსეულად ვითამაშეთ, მაგრამ აი რუმინეთთან მარცხზე კი მწყდება გული ბიჭო. აი რო შეატყვეთ ბიჭო, რო გვიგებდნენ რა. ჩაგვეშვა ერთი სამი მორაგბე ამ აუზში. ეგენი ხო ისი რუმინესის დანახვაზე, ოპა, ეკეტებათ ყველაფერი და იქაც მოიგებდნენ. კარგი, ხუბრობა იქით იყოს, არა უშავს ბიჭებო, ჯიგრები ხართ, მაინც მოსალოცი ამბავია. გერმანიას მოუგეთ და მეათე ადგილზე გავედით ხო. გერმანიასთან მოგება არ არის პატარა ამბავი. სტატისტიკის მოყვარულებო, შეგიძლიათ ჩახვიდეთ გერმანიაში, დაითვალოთ რამდენი აუზია გერმანიაში. მერე ჩამოხვიდეთ საქართველოში და დაითვალოთ რამდენი აუზია საქართველოში. კარგი. ამასობაში ჩვენმა მეგობარმა, მერაბ დვალიშვილმა, ჩვენმა ჯიგარმა, კიდევ ერთი სახალისო ვიდეო დადო და ამ ვიდეოს კომენტარებში ინსტაგრამზე მარკ ცუკერბერგმა დაწერა, რომ ცეცხლი ხარო, ცეცხლიო. მე რას დავაკვირდი, იცით? ეს ცუკერბერგი ხო, ნუ აი მერაბის ფანი ხო არის და არის, მაგრამ აი თან უკომენტარებს ძალიან ხშირად და ნუ რა თქმა უნდა გულშემატკივრობს მაგრად, ხო და მე მგონი მერაბ მაგას სხვა რაღაცა აქვს ჩაფიქრებული. ნახე, აი თებერვალში სეხუდოს რო დაამარცხებ, ხო? ნახე, შენგან გააკეთებს ფაფახიან ემოჯის. უეჭველი, აი ეს ფაფახიანი ემოჯი დაემატება. აი ნახე თუ არა. და ბოლოს ხელბურთში ჩვენმა ნაკრებმა ისტორიულ შედეგს მიაღწია. ევროპის ჩემპიონატზე ვთამაშობთ პირველად, პირველივე გავარჯვებაც ვიზეიმეთ ბოსნია-ჰერცეგოვინასთან. ნამდვილად სასიხარულო ამბავია, ნამდვილად ძალიან მაგარი ამბავია. კიდევ უფრო სასიხარულოა, რომ მატჩის MVP გახდა ზურაბ ცინცაძე. აჰა ბატონო, შეხედეთ, ფეხბურთში ხო გვყავს MVP? ყავს. კალათბურთში ხო ყავს MVP-ა? არაერთი ყავს. ჯუდოში MVP-ები ვართ სულ. ხო? ძალოსნობაში MVP კი არა, XXX MVP ყავს. ახლა აგერ ხელბურთშიც დაგვემატა MVP, გენაცვალეთ თქვენ, ფარიკაობაშიც ყავს MVP, თქვენი წყალობით კიდე მე დალევაში გავხდი MVP. ხო, ისეთი შედეგები გაქვთ. მე ვარო ვერავინ ვერ მეუბნება, ჩემი ცოლიც კი ვერ მეუბნება არდალიო და ვარ MVP. აი, გუში, იცი როგორი MVP ვიყავ? აი, ასეთი MVP ვიყავი გუში. აბა? ხო და გააგზელეთ ასე თქვენ და გავაგზელებ ასე მე. მეგობრებო. თქვენ კი გამოიწერეთ ლიდერ სპორტის YouTube არხი და იქ ნახავთ როგორ არ გავარდება არასდროს ევერტონი პრემიერ ლიგიდან. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია კომპანია ლიდერბეთი. დიდი მადლობა ლიდერბეთს. განვაგრძოთ ჩვენი სპორტული შოუ. მოკლედ, შეკითხვა, რომელიც ყველას გვაწუხებს. ნეაპოლშიც, საქართველოშიც, რატო ვერ თამაშობს ნაპოლი? რა ჭირს ნაპოლის? სხვადასხვა პროფესიის ხალხის აზრი ვიკითხეთ და ახლა შემოგთავაზებთ, რას გვეუბნებიან. რა ჭირს ნაპოლის? ნაპოლის კი არა, ერთი ჩემ მანქანას რა ჭირს, ეგ გამაგებინა, არაფერი არ მინდა. ბიჭო, ქვევიდან ხმა აიღო რა, თავიდან სტუპიცა მეკუნა, მერე თითქოს პაჩემნიკი ღუღუნებდა, მეთქი თენგიზასთან მივიყვან. ოქროს ხელი აქვს ბიჭო, მარა დალევ არ დაუწყია მაგ შაკალს მაგას. რა მკითხე? აა, ო, ნაპოლი, ნაპოლის რა ჭირს და მე გეტყვი. აი ნახე, რაც არ უნდა მაგარი მანქანა ყავდეს. ზამთარში თოვლი რომ მოვა, აი პატარა აღმართზეც ვერ ახვალ, იმიტომ რომ ზიმნები გინდა. ზიმნები თუ არა გაქვს, ვერ ახვალ. ეხა ნაპოლისაც ზამთრის სატრანსფერო პერიოდში 2-3 მაგარი ფეხბურთელი უნდა, ჯანიანები, ტექნიკურები, გამწევი. აუ მეზობელი მყავდა, აუ რა ბიჭი იყო, დეიდის გაზრდილი რა. რას უტყავდა ჩერესიბია და მთელი უბანი მაგის საყურებლად დავდიოდით, მარა თავი დაიგუპა, რა თქინდა? ისე
Așin, troțhoana iri iqo ise, patroni gindoda ra. Au raqirs Napolis. Au kmarma mitkhra Napolis tamashze mivdivaro da shens tsagiqvano da ise tsudat tamashoba sheidzleba ar tsavides. Au ver mokhdebi, anu Italiashi. Au kargi tra, ai khandakha mgonia rom tel samqaro chem tsina agmdega. Shashan, champion ro gaxta. Icit ramdeni puli davujda, magar Laurenti ise ძალიან ბევრი. ხო და იმპულს ამოღება ხო უნდა? იდის რა თამაშებს და რა უნდა ამას 200-ზე არის ვერ ხვდებით ხალხო ამაზე. აი დაუკვირდით თუ გინდა თამაშებზე ლოჟაში რო არის წამოსკუპებული ეგ ლოჟის წევრია ჩვეულებრივად და იქ წლება ყველაფერი თამაშები და ყველაფერი წლება იქ ლოჟებში რა. ეგ არის მეოთხე მესამე ლოჟაშია ეგ მესამე ლოჟაშია მე როგორც ვიცი. Გაინტერესეთ თუ რა სჭირს ნაპოლის, მაშინ ამის გასაგებად უნდა წამოხვიდეთ ჩემთან ერთად ნეაპოლის ტურში. გადაიხადეთ 7499 ლარი და ორი დღით გაატარეთ დაუვიწყარი დღე ჩემო გამომწერებო ჩემთან ერთად. თუ თქვენ დაამატებთ 250 ლარს, მაშინ მიიღებთ 10 ცენტიანს, რომელსაც გადააგდებთ შადრევანში, რათა უკან დაბრუნდეთ. იჩქარეთ, ადგილები შეზღუდულია, მხოლოდ ორი ადგილი დარჩა, ან ერთი. Darbis, squara vit mgeli. Magram, aravinaris, pasis, camketebeli. Amașis. Ise, ჩვენ ბიჭრო კაპიკებს აძლევენ, სამართალი სად არის? Მე რო გამიშო ეხა ნეაპოლში, სატაქსაოდ, მაგდენ ფულს მეც ვიშოვით, მაო. ოღონდ გაზზე უნდა იყოს ეხა, თუ გინდა რომ 1-2 კაპიკი დაგჭეს, გაზზე უნდა იყოს. Au varketilshi karika, biciya, gasamontajebs, dedas gepitsebi ro itqvis khvale, khvale. Mi khval tsamoiqvan. Magari biciya, tan rogor ari, itsi tu vinitsoba auria im gazma mere. Miti khar da reguli rokashi, kapiks ar gartmus, bicho. Magari biciya, au garik shen genatsvale ra. A, Napoli, oh, Napoli vitsi. Eta rogor ari mag nakhe. Ai magalitat Ferrari avigot ra. Tu mțgoli ar varga, an ver da zraus, an da amkeus. Mi mihti, Napoli hoșiani mancana, mțgoli șirdeb. Absus paleti. Au zan mi da Italia, ște Neapolis ta suara. Nerve bimo mișala Napoli. Ichi de ra orim tsueli, șet tsuale tactica cazzo. Hohe da cu aras țina agndec, istaules tamaș. Gada iqvanerat srutskhrianis pozitsiaze formatsia klassikur 4-4-2-ze gadaatsqve an romze itamashet ra magali pressingi da chamshlelis pozitsiaze vinme tsesi riqidet ra flis kho khedavt realis 3 chamshlelit tamashobs an meure variantits ari qara gadadi ra PSG-shi ra au parizis nakhva zan minda svatashoris meure mizets arsebobs rato ver tamashobs napoli და მე ამ მეორე მიზეზს უფრო მჯერა სიმართლე გითხრათ. დაუკვირდით კვარას ნაკრებში კარგად თამაშობს, ნაპოლიში ვერ თამაშობს. აგერ ოსიმენი აფრიკის თასზე გოლი გაიტანა, ნაპოლიში ვერ გააკოლები. სხვა ფეხბურთელებიც ეგრე დაბნეულად, არეულად თამაშობენ. იცით ეს სიბრალია? ანტენის ხალხო. ანტენის. აი ეს 5G ანტენა დაამონტაჟეს ნაპოლის სტადიონთან ახლოს. და აი იმ გამოსხივების ბრალია ხო და ამ წვლილებს რო ხსნით ნაპოლის მესვეურებს მიმართ ის რქებიანი ეშმაკი მოხსენით 5G-ს ანტენას როა და ასხივებს და ეგეთ მდგომარეობაშია ფეხბურთელები ის მოხსენით დამიჯერეთ და ყველაფერი კარგად იქნება რა სჭირს ნაპოლის ისინი არჭამენ სოფლიოში საუკეთესო პიცას რომელიც მდებარეობს ბეკა ჯამაგიძის 77 ნომერში პიცა სეტანტა სეტე ნაპოლიტანო უგემრიელეს პიცა არ გეგონოთ რომ ამ პიცა მე დამასპონსორა არა მეგორეო ეს უგემრიელეს პიცა მე არ მასპონსორებს გულწრფელოდან ვუმრობ საუკეთესო პიცაა და ნაპოლი იმიტომ არის დღეს ცუდ ფორმაში რომ ამ უგემრიელეს პიცას არ ჭამს გიმეორებ არ უსწრებს ბეკა ჯამაგიძის 77 ნომერში ამ უგემრიელეს პიცას რომელიც მე არ მასპონსორებს არა და რასაოცრად ერითმება გოლი ნეაპოლი. სერიას კიდევ ვინ ლიდერობს? ინტერი. ინტერი ის შტერი. მეტი არაფერი ინტერს არ ერითმება.
როგორც სიყვარული ზოგჯერ პოეზია თუ სამართლო. დღეს შემი გადაცემის სტუმარია ვეტერანი ფეხბურთელი და ახლა უკვე მწვრთნელი სანდრო გობახიძე. გესალმებით სანდრო, ავგანდი. გილოცავ ყველაფერს ერთად. ასევე მრავალ შობას გილოცავ, ნათლისღებას გილოცავ. Ați ținut ragulodeba, nino obaga, ghidă ținut guax, kilocau, moglet, cu ala fers kilocau, rogor har, gami har dar o mestumre. Ridi madloba, motovi stuis. Rogor, rogor, ce ai iar, ahamat leba, e cotov li zbabu, am o sulișentă. Ok. Ramogitana. Dihat baușeps, sau ne... Așa, n-ar da ghitaria, ți-ar ieri. Ne-ar da ghitaria, ți-ar ieri. Așa, n-ar da ghitaria, ți-ar ieri. Ramogitana baușeps. Beuri sa ciucrebi sa tamașoebi. Am o cargă tic ceva. Baușebi. Rațundodat, rațurdat, is sa ciucrebi. Ibate. Moutan, țalian cargi. Mogle tahla modi gadovi de ce n-am bebze. Sam trusnelo, sakmianubas, mihawi, heli. Arșegilia pe burti gareșe. Cu așa milia pe burti da mi. Ara. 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 Arșe milia pe burti da mi. Pe burti, activ pe burti, da, nebetawi, rogor sportsmenul, mi ara pe iar mitkovs. Mă adamianuriat și e ghit, zbata șoris rom. Și e super burtsga, anebeta, uite, da, aici cam tuneloba, licenzia gauxuco, ho. Rogor se hlasa pe burtsu specialist, mi-a ghit, ho, rogor se tunel suco, ta na halic list tematica, ro light motivat, condes, ai rama interese, psici, ai sațiui, rapoziții, smotamașia, cartul supraze, a halic list. Ghames, 31 meci, tu mi-a pirulși orși, hoai, ra poziția, suelia, ciamșelia. Ar, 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 ciamșelia, ciamșelia, ciamșelia. Ciamșelia. Ai sati, racu. Co, anu, mire sativi, gadaeci haladec, mire sativi, gadaeci goci. Ho, ra. Mai la se s-o uhte, ba, ho, mi-a zonit, ra, uite, ustoret. Mai, ciamșelia, se gari, magari. Ki, anu, ai, stau de smele bisucan, ro, hoai la fel. Ciamșelia. Ivaton, Ivaton. Cargi, igive mai interesează mașini gozinaxe. Gozinaghits mishelovani motamashi akhaltsas. Mekare. Mekare igos gozinaghi? Kho ra rato is ro gadaefareba karga? Mashin ar unda daqra rombebat. Sheleba mekare ara. Aba? Satadarigot, ai rogor aris, ai tavar suprase kidevs, mara arvin arçams, tav mere çaminda, raras satadarigot. Kai. Mashin nigzian Badrijani raga gamodis. Masajisti alba. Nicuziani, Badrijani, gama vida. Hot, iseti masajisti, am înhoit ierarhiul atro gora. Ho, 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 Bulgarul nicuzit, mara. Zogse gupro uars, mara. Și de ce mi-e ca subiect? Ara, și rogor studeli, rogor, da, că ne-am dit cu acșeni, șeni azriam, nu știu. Albat, ești cântat. Argi, vergați elit, copil, murti zgareșe, da, gadați cu tem, tu ba. Ratog, mai ți ratom, mi-e ies, gadați cu tileba. Icit are, iar nu, veruit cu irop, herburtis gareșe, tschorop, anu, mokmedi herburtis gareșe, mi-e dorit, ce am tamașopt, mai ți mițe, sunt tamași, sanam opnis, jamtelu, vasi, tu cu ta fizicuri. Un SMB, Jerky, de tamaș, este ca o rebulivă, tan snelivă, un profesor doneze, na crepsi, mai ales am o alu doneze, și un pacea pucea na crepsi, na tamaș, bicebi, tamaș, trea, ta, uși, și un ceas, uahare, uahare. Poate și ori, mi-i dau visarge, boșem, trăuit, am o alu campionatul meu, ghe te hladam, șendegi, tlidan. Odazem, tauri, șendegi, tlidan, aruci, am denat albat halhmaicis. Samuqualo championatchi gamarjvebuli gundi igebs monatsilobas David Qipianis tazze. Aha. Da chven ese vtkvat izgvitsevs ra. Ah, anu tazze itamashs. Ki, me Navala da Aleksandre Iashvili da es. Kho, es daakhloebit ai Conference League-is gundebi ro Inglisis tazze tamashoben. Kho, daakhloebit. Nu tumsa Conference League ar ari tlat samuqualo. Meranes vitsi tu ar meshleba. Englishi ragat sakmaot beuri etapi gadalakha samuqorlo ragat samuqorlo gundi ari khshirat khteba egeti ragatsebebi ro premier league-is gundebamde midian kholme kho chveras vizanda merwet finalshi gasula samuqorlo zan ragat zainteresov momentia ro kursi gaiare kho mishtan ertad gaiare kursebi vinme esegi es kursi gaket jgupelebi vinme getqvit anu qela iseti qopili ferburteli iqo da svata shoris mokmedi ferburteli ses iqo specialuri kursi UEFA-dan ro daushves a litsenzia sheezlo aego ferburtel romens ari mokmedi ogond ragats raodenobrivat nakrepshi uno kondes natamashebi an didi staji an ragats gasagebia
Akidan gamomdinare, viqavit sakmaot iseti tsnobadi saxeebi. Magalitat Guram Kashia, Chabak Ankawa. Ah, Guram uqe gaiara. Anu Guram emzadeba uqe ro daanebebs tavs da Levan Chedlidze, Navalovski, Gloria, Kenia. Iseti khalqi chavamitva. Vigatsa ar gamomtses. Merebashvili, Gogita Gogua da iseti khalqi. Sandro, akha. Ახლა ისეთი ხალხი ჩამოთვალე შენ რო გეხვეწები ახლა იმ კურსებზე რა გითხრის ისეთი თქვენ რო არიწოდით ძმაო აი მართლა ახლა მითხარე არის რა გურამ კაშიამ რო არიწოდა ახლა რა რა ასწავლეს ასეთი მითხარე კი იჯდა ესე გავღენძილია ესე არა ესე ხუმრობის გარეშე საკმაოდ აი მან და არის ყველაზე დიდი თავარი პრობლემა ასე ვთქვათ ფეგბურთელს არ უნდა ეგონოს თავი რახან დიდი ფეგბურთი აქვს ნათამაშები რომ ყველაფერი ხო ანუ საერთოდ არ ნიშნავს ეგ მაგას აქედან გამომდინარე საკმაოდ ბევრია სასწაული კარგი მაშინ ეს მითხარი რა იყო ისეთი რაც გეგონა რომ იცოდი და თურმე სუპირიქით ყოფილა ძალიან ბევრი რაღაც უამრავი უამრავი აი დავით დაწყებული საავარშო პროცესიდან ხა ფეგბურთელი რო ხარ მარტო შენ თავზე ხარ ორიენტირებული ხო თუნდაც საავარშო პროცესში რაღაც თამაშის მომზადებისას და ცნელი ძალიან ბევრი რაღაცას აქცევ ყურადღებას და ეგ რაღაც დეტალები საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა და ძალიან ბევრია სამუშაო. ბევრი რაღაც არის, რაც გეგონა და ეგრე აი, აბსოლუტურად, უამრავ. მაშინ ახლა როგორც უკვე წრწნელმა მითხარი, რომ აი შენ ფეგბურთის დროს ნაწკენი თუ დარჩენი ხარ, რომელიმე შემწნელზე სახელები და გვარები არ მინდა, მაგრამ ძალიან ბევრი ჯერ. ხო, ან და გამოგცვალა როცა არ იმსახურებდი, არ დაგაყენა, არ გამოგიძახა. საერთო ჯამში ფეგბურთელები ესეთი გულში ჩამდები ტიპები არიან, ასე ვთქვათ. ან ბოღმიანები დავარქვათ თუ გინდა, იმიტომ რომ აი აბსოლუტურად ყველაფერი მახსოვს, რომ მომცნელმა არ დამაყენა, რომ მომცნელმა არ შემიყვანა, იქ რაღა აი აბსოლუტურად ყველა ესე, აი რა ესე, აი ესე ქრონოლოგიურად. აი ესე ქრონოლოგიურად ვიცი, ვინ მილაგია, ესე აი ზუსტად სახეები, ყველა ვიცი. და სხვა ყველა საინტერესო ის არის, რომ აი როცა მომცნელი ხდები, მე უკვე სხვანაირად აფასებ იმ სიტუაციებს, როცა შენ გაწყენინეს და ხდები, რომ თვათ ეგრეც არ ყოფილი. ანუ არის ესეთი რაღაცეები, რასაც შენ ფეგბურთელს არ გაუკეთებ. კი. ბევრი რამე არის ისეთი, რომელიც მე გამიკეთეს, მაგრამ მე მაგას არ გავუკეთებ, თვლი რომ ეგ ძალიან არის ისეთი ვარჯიშები, რომელიც არ გევასებოდა, მაგრამ ახლა მიხვდი, რომ ჩასატარებელია და შენ შეატარებ. რა თქმა უნდა, ტაქტიკური ვარჯიშები. ხო. ან მაგალითად, თუმცა არც ახლა არ ვაპირებ საათნახევარი თეორიებს, მაგრამ მე პირადად მქონია საათნახევარი, აი საათნახევარი ზიხარ და უყურებ რაღაცა, ვიღაცა ნიანგი, მამადუ ან რაღაცა. როგორ აკეთებს მას? ან არაკეთებს. ან არაკეთებს და რაღაცა ეგეთ რაღაც. ყველაზე უცნაური დავალება წნელისგან რა მიგიღია ეგეც გემახსოვრება. აი ეგეთი დავალება იყო, არ ვიცი რამდენად სწორი, აი ეს ფეგბურთელიო კონკრეტულად ამ ფეგბურთელსო ყველგან გაყევი და ტუალეტშიც რო გავიდეს, უნდა გაყვეო. ადრე იცოდნენ ეგეთი რაღაცების თქო. ხო, ესე გითხრეს, რომ კი, ესე, აი ტუალეტშიც რო გაყვეს, ადრე აი ძველი გადმონაშთის ქიდან გადმონაშთის წნელები რო იყვნენ, მაგათმა იცოდნენ. რო გავიდეს, აი ტუალეტში რო გავიდეს, უნდა გაყვე. არმია ზადახარო არ მიატოვა. აბა ერთი არ გაყვე. შენ თუ იცი რა საერთო აქვს რევას ძოძუაშვილს, ბატონ რევას ძოძუაშვილს და სერ ალექს ფერგიუსონს? აა წარმოდგენა არ მაქვს. ნახე მე გეტყვი. ცოლიანი ფეგბურთელები არევასება არც ისე. ფერგიუსონი რას ამბობდა იცი? ბექჰემმა ვიქტორია რომ მოიყვანა ცოლად, აი იმის მერე აერია ტვინი და გონებაო. ძოძუაშვილის მაგაზრზეა. ძოძუაშვილი ხო? ხო მაგაზრზეა და მაგაზრზეა. მაგაზრზე დღემდე მაგაზრზეა. შენ როგორც მწვრთნელი რამეს ხედავ ამაში დაუშვათ, აი შემაფერხებელს რომ ფეგბურთელს მოყავს ახალგაზრდა ასაკში ცოლი. ბევრი მწვრთნელია, სხვა შეიძლება ფერგუსონზე წავედი და რეზოზე, ბატონ რევაზზე, მაგრამ ბევრი მწვრთნელზე გამიგია, რომ აი დაუშვათ ამბობენ, რომ 27-28 წლამდე ფეგბურთელმა ცოლი არ მოიყვანოსო და ეთანხმები ამას? საკმაოდ საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ხშირად აი ხან ბოლო პერიოდში მქონია მაგაზე დისკუსია ჩემ მეგობრებთან. ალბათ უფრო ინდივიდუალური მომენტია, რამდენად მეორე ნახევარი. ანუ ყველაზე არ მუშაობს ეს? ხო, ალბათ შეიძლება ზოგზე პირიქით მუშაობს, მაგრამ იდეაში ალბათ როცა რა თქმა უნდა ცოლი მოყავს და მეორე ბავშვები ჩდებიან, რაღაცა დრო გაკლდება ფეგბურთისთვის, ეს თავის და რაც არ უნდა პროფესიონალი იყო დიდი და რაც არ უნდა ხელის შემწყობი იყო შენი მეუღლე, ალბათ მაინც რაღაც დონეზე გაკლდება დრო, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ყველასთვის ინდივიდუალურია. ფელიქს მაგათი იყო დესპოტი. სასწაული ყენია საერთოდ ჩემთვის ისტორიები მოყოლილი, აი კატა ერთხელ მოიწვიეთ და მოვაყოლეთ მარტო ფელიქს მაგაძე გამოვა, ძალიან საინტერესო გადაცემა. აი ესეთ რაღაცა. როგორ გონია, უნდა იყოს ეგეთი მწვრთნელი? არა. რამეს შედეგი? ეგე ძალიან ზედმეტია.
Nu simcătre găsăgebiam, magram. Ai pini câte ha? Magali tăt Jurgen Klopp s-a tevzat da gaus, bici bii. Mete tău cau de ierți, s-a tevzat. Verper bici tău le, a vrei să dau bici nera mi-am ni. Aha. Ha, ara. Eg, ceolibul moment, iar odam snel saac. Tău își cherchi turogor, mo tu cad gundura, turogor șecrasis gundita. Felis magat saac. Coagin caparos saac. Talian s-a intereso metodi. Logolul tău este spanelim spaneli, somchetis nacrep tupnida, ce într-o moguiges, ertali gaze hogaxos. Somchema, Adamian Marogaguitana, Adamian Urigoli. Da, motivația ro dauțona, pe gmurteleps, dar ritia umagla, hoici, porno a urebi. Aia se da soa, da porno a urebi. Ce urebi? Aumagda. Ho, nu, albat, aum. Motivația arvici! Mara amagdnen. Magram amagdnen. Khoda. Nahe, anu, ragatsa, ai, shen meumnebi ro, Felix Magati, ukiduresoba. Kho, ekha, esets kho ragats ukiduresoba. Ai, kho, anu, shegvilia vtkvat ro, shualeduri maints is ari, Jurgen Klopi ro tevzaobs. Chemi azrit, man ari tavari ra, saerto jamshi, tabloze, ase vtkvat, rats ari, qvelaperi amartles, ai, tabloze tu aris, sheni gundi sasargeblot. Saerto jamshi vizahi, ai sezoni ro morcheba tabloze tu shenga kupiratesoba, absolut porno samartleps, tevzaoba samartleps, ravi, rats ginda. Da Felis Magati samartleps, magra ver gaamartla. Ho, Magatma verkna, mara. Sabolo jamshi. Jurgen Kloppma kna. Sai, ase ro qvela tan or klubshi. Ese gi tevzaobas no miwatsvet. Miwatsvet tevzaobas. Mteli kariera cin gaqs samtsutsnelo ukve. Tu arsebobs klubi, romlis gaqutsnazet otsnebob. Albat chemtvis sakartvelos nakrebi rogorc pegburteli iqo upiratesi da umaglesi. Aha, nakrebshi imushavebt. Neli chemtvis nakrebi ari ar minda ise gaomivides raga zalyan ze ambitsiuri da tsadeba. Ara, otsneba, otsneba, raslabarago. Ki, magram nakhem teli tskhoreba ver iknebi nakrebis tsneli ver tsneli. Ai chemtvis rogorc pegburtelis tavari iqo nakrebshi metamashia da rogorc tsnelistvis ce tsakhvedi am nakrebit moige Europa da. Anu clubi ga interesează, concret romelii clubi gulșemat că Europa, machina gina. Ar, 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 romelii gaucuri ne di. Mă magali să te clar, real, s-ar cum agov, mă ram, real, gaucuri ne di, da, sași ne lebe psui zau diro, gaucuri de voda primera dan. Șen? Mă oare rogorți Premier League Italian di di gulșemat că oare Premier League Liverpool. Liverpool. Mă gram, ce să ne gargăt cu aia? Ar, ar, ar. Mă sar tot Manchester City, mi s-au ambolul pe rece, Liverpool și se tira gata să bihteba, mega gonili, mă chim stadion 0. Ძალიან დიდი ინტერესი მაქვს. კი ბატონო. აი, მაშინ მითხარი შენი კუმირი მწვრთნელი ვინ არის? კარლო ანჩელოტი. Ну, а რთულია რომ არ დაგეთანხმო. ძალიან ძალიან რთულია რომ არ დაგეთანხმო. კარგი, ეხლა ნახე ჩემს მეგობრებს სცენარისტებს, რაღაცა მაიმუნობა აქვთ მოფიქრებული, ასე ზუსტად მეც არ ვიცი. მოკლედ რაღაცა ელ კლასიკო ჩავატაროთო. Patara el clasico aco, da, este tinerii moi picresro, da ușor. Sandro iqoso, anu shen dagnishnes realism tsurtsnelat. Realism, Barsa skulshemat ke ori realism nelat. Da me damnishnes Barcelona tsurtsnelat. Da ekhla vart pres konferentsiaze da dagvisvamen shekitvebs. Ki baton, zhan sainteresu. Sainteresu. Mane etmertis mimar tavi unda shevikavot savarovda. Ratkom. Ratkom. Me shevikavebda shens etsadero, shens etsadero. Me shevikav. Ki baton. Cargi, aba, camouș! Mulțumesc salme bit baton ebo, țarma te vebs gisurwebt, el clasicos țin, oriuem țurtnels, mulțumesc să ne bat sudi viruse biedam, holod erti jurnalisti și emo mișues, da și eveți tebi, hoela matcanis, kithoa, meda gisuat. Batonus Andro, tkvenit Davids hept, am Kylian Mbappes, bolo-bolo, qidulobt, ar qidulobt, tkven gegmebshi ar jdeba tu Peres ar unda pulis gadaxt. Kylian Mbappes rats shekheba, ese igi chven qvas adamiani, romelits horoskopit uketebs analiz pegvurtelebs da Kylian Mbappe ver jdeba chem. Gasagebia, gasagebia, mashin Baton Otar-tan gadaval. Qitqvit, Baton Otar
Martalia tu ara Roma e el clasicos chatarebas arabeci pirada da cina agmdegebit, imitom rom Ludis da Levis problema sheizleva shegeknat. Me ვიცით რა არის ლუდის დალევაც არ არის მთლად პრობლემა იმიტომ რომ იქ როგორც ვიცით არსებობს რაღაც სივრცე სადაც შეიძლება ლუდი დალიო მე ვეწინააღმდეგებოდი უბრალოდ იმიტომ ელ კლასიკოს იქ ჩატარებას რომ ჩვენი ასტროლოგი გვეუბნება რომ ბარსელონა იქ ვერ მოიგებდა სუპერთას და ვერანაირად ხო იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ეხლა სატურნი ვენერადან გამოვიდა და გადადის მერწყულის ზოდიაქოში ამ დროს მთვარებნელდება ხო თან დემბელე გაუშვით ხავი ინესტა აღარ არის მესი ამერიკაშია ამავდროულად კაბადონზე გამოჩნდა ბეტელჰეიზე და ანუ გითხრეს რომ არაო და ამიტომ მეც ვიყავი ძალიან წინააღმდეგი გასაგებია როგორც ჩანს ვარსკვლავებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევთ ორივე. კი, როცა ბარსას უცნელი ხარ, ვარსკვლავებს ყურადღება უნდა მიაქციო. ბატონო სანდრო, რატომ არ არის როდრიგო განაცხადში? პირადი კონფლიქტი ხომ არ გაქვს? როდრიგო 8 კილოგრამი ზედმეტი იყო გუშინ წინა ვარჯიშზე. ბატონო თარ მართალია თუ არა, რომ რაფინიას ბუცი ესროლეთ გასახდელში და სწორედ ამიტომ არის ტრავმირებული. იცით რა არის ბუცი ესროლე? Ნამდვილად ვესროლე ბუცი, ტრავმირებული ამის გამო არ არის, მაგრამ ბუცი ვესროლე, იმიტომ რომ ახლა რაღაცაში რეალს ხო უნდა მოუგო და 9 კილოთი ზედმეტი იყო. როცა ავწონეთ, თან მოგეხსენებათ რომ ჩვენ ეს ელექტროსასტორები გავყიდეთ იმისთვის რომ ტრანსფერები გაგვეხორციელებინა და ამიტომ ესე გვიწევს ბაზრის სასტორით ხოლმე და ცოტა თითიც მეტკინა და გავიხადე ბუცი და ვშმუთე რა ბოდიში. გასაგებია, გასაგებია. ბატონო სანდრო, თქვენი წინამორბედის კარლო ანჩელოტის ტაქტიკიდან რამე შეცვალეთ და რა დატოვეთ, მაინტერესებს. არა, მე ჩემი ხედვები მაქვს დიდი ბოდიშის მოხდით კარლოსთან, მე ჩემი ხედვები მაქვს და არ მჭირდება არაფერი კარლო ანჩელოტისგან. ჩემი ტაქტიკა და ჩემი ხედვები მაქვს და ვეცდები ამით წავიწიო წინ და მივახციო წარმატებას. ბატონო თარ, გავრცელდა ინფორმაცია, რომ მესის ბარსაში დაბრუნებას პირადად თქვენ ბლოკავთ. რატომ? სათამაშო სქემაში ვერ ჯდება თუ რა ხდება? რა სისულელე, ვინ გითხრათ ეგ? ეს მარკას ჟურნალისტის კითხვა იყო და აუცილებლად. ხო და ყია ეგ ჟურნალისტი. ახან მოდით ნუ მოუშლით დღეს ნერვებს ერთმანეთს ისედაც ისავარ რა ქვია დატვირთული ვარ რაღაცა უარყოფითი მართლა და მართლა გითხარით რომ გამოვიდა ვენერადან თქო და ახლა თუ ისე ნუ იზავთ რომ თქვენ შეხვიდეთ იქ ბატონო სანდრო აღიქვამთ თუ არა უპირატესობად იმ ფაქტს რომ თქვენი მეტოქე გამოუცდელია წრთნელს გულისხმობ თქვენი და ჩამოართმევთ თუ არა მას ხელს მე ჩემი მეტოქის ძნელ საერთოდ ძნელად ვერ აღვიქო გასაგებია, გასაგებია, არ ვიცი, მატჩი შემდეგ დიდი დაძაბულობა გველის აშკარად. ბატონო თარ, მას შემდეგ რაც ბარსელონამ კვარაცხელია დაიმატა, აი ამჟამინდელი პრიორიტეტი რა არის გუნდის და ტრანსფერს გულისხმობ. მთავარი პრიორიტეტია რომ სანდრო კობახიძე არ დავიმატოთ. ბატონო სანდრო, შემდეგი კითხვა ასეთია. ლევანდოვსკის განეიტრალებას როგორ აპირებთ? აბა ეხლა ეს ნორმალურია, ბიჭო, რა განეიტრალება მაგას უნდა მაგის მაზილა კარგის. როგორ ვაპირებ და შევიძინეთ ეგოროვი ეგრეთ წოდებული. აი იმედი გვაქვს ეგოროვის რომ ძალიან ხა ისა, კიცე დათამაშება და ბატონო სანდრო, ადასტურებთ თუ არა თქვენს ურთიერთობას ვანდა ნარასთან? ჩემი ცოლი უყურეს. არა, არაფერი, მაგდა გვარია.
Batonu otar tkuen? Ki. Kargit batonebo, kargit zalian chamoçxada bolos shekitkva mekneba oriwestan bolos da bolos. Msajebi romels gemkhrobi. Amas ekha raze laparaki. Vina 11 metrianebits gaqtogebuli qolaperi. Naqidi qaws teli bicho. Teli ikidan. Qolaperi ekha. Qolaguli vints ari. Imashi saudi arabechit tavisi khalki taiqvanes, mao. Akho isa. Ikas tavis khalki qavt, erti sheli cirime, viza. Tamanebe tavi chemis tumare iqos Andro Gobakhit. Da bolos megobrebo, sport show sakhelit minda tel soplio pegburts. Samzimari gamouchado, kidev erti legenda tsavida, kidev erti epoka dasrulda, didi kaizeri, Franz Beckenbaueri gardaitsvala, udidesi pegburteli. Soplio championi, mtsvnelis rangshi, pegburtelis rangshi, okros sportis mplobeli tavis droze tan mtsveli ro amas miaghtsevs, kho zalyan rtulia da moklet zalyan guli daghtsqda chven qvelas, rom didi kaizeri tsavida da qvela gulshematkivars minda ayakedan samzimari gamouchado. Gadatsemis tsarmdgenia online sportuli jurnali Lider Sporti. Qvelaperi sportis shesakhebs.